პროვეინ 2017 გერმანიის ქალაქ დიუსელდორფში ღვინისა და ალკოჰოლიანი სასმელების ყოველწლიური საერთაშორისო გამოფენა გაიმართა, სადაც ღვინის ეროვნულ სააგენტოსა და ასოციაცია ქართული ღვინოს მხარდაჭერით ქართული ღვინის მწარმოებელი 23 კომპანია მონაწილეობდა. მასშტაბური და პრესტიჟული გამოფენა პროვეინ წლის მთავარი მოვლენაა ღვინის მწარმოებლებისთვის, რადგან მათ საშუალება ეძლევათ დაამყარონ ახალი კონტაქტები და მოიძიონ იმპორტიორები. გამოფენის ფარგლებში იმართება მოლაპარაკებები იმპორტიორებთან და სადისტრიბუციო კომპანიებთან ევროპიდან, კანადიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან და აზიის ქვეყნებიდან. პროვეინ 1994 წლიდან ტარდება მსოფლიო ბაზარზე ქართული პროდუქციის პოპულარიზაციისა და ცნობადობის ამაღლების ხელშეწყობის მიზნით. აღნიშნულ გამოფენაში საქართველო 2000 წლიდან მონაწილეობს. წელს 23 კომპანია არის წარმოდგენილი ქართულ სტენდზე. ამდენი კომპანია არც ერთხელ არ ყოლია ჯერ დიუსელდორფში და ინტერესი კიდევ მეტ კომპანიას აქვს. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო წარმომადგენლობით იქნება საქართველოს სტენდი. განსაკუთრებული ინტერესის ზრდა არის აგრეთვე ისიც, რომ ქვევრის ტექნოლოგიისადმი მსოფლიოში გაიზარდა ინტერესი. პრაქტიკულად მთელი მსოფლიოს მწარმოებლები ღვინის და სპირტიანი სასმელების და ასევე იმპორტიორები და დისტრიბუტორები თავს ჭერიან და ძალიან კარგი საშუალებაა, რომ წარადგინო შენი თავი, შენი კომპანია, შენი პროდუქტი. 2000 წლიდან ჩვენი მე-17 ვიზიტია გერმანიაში, დიუსელდორფში. ეს გახლავთ მსოფლიოს ყველაზე დიდი ღვინის გამოფენა. მსოფლიოს მასშტაბით წარმოდგენილია ქართული ღვინო და ყველა მსურველს შესაძლებლობა.